მომავალი წლიდან სკოლებში ახალი პროგრამის განხორციელება იწყება სახელწოდებით პროფესიული ორიენტაციისა და კარიერის დაგეგმა. Საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს მორიგი ინიციატივა საბაზო და საშუალო საფეხურის დამამთავრებელი კლასების მოსწავლეებისათვის იქნება საინტერესო და მიმზიდველი. Programis mizania scolepsi prop consultantebi daehmaron muzerdebs sakutari shesadzlebelbebis adekvatura chepasebasa da karmitarebashi rats sabolod mat profesiis archevas kanapirobebs shesabamis informatsia saministros webgverdzia gantavsebuli ambavi akhalia da mis taobaze upros klaselebi aseve zogadat saubroben ქვენგან გავიგე პირველად ეს საკითხი ქამდენ არაფერი მსმენია და ის რა ხდება ხა ჩვენ ვართ ჯერჯერო 16-17 წლის ბიჭები ვართ და ჩვენთვის ჯერ კიდე ძნელი ასარჩევე ის ცხოვრების და რომელიც ფაქტიურად ჩვენ გადაწყვეტილებაზე არ დამოკიდებული თელი ჩვენი დანარჩენი ცხოვრება და ამიტომ ჩვენთვის მისასალმებელია ასეთი ადამიანი კონსულტანტი რომელიც დაეხმარება ბავშვს განავითაროს თავის დადებითისებები და აღმოაჩინოს რომ თქვა ცდება ადამიანი თავის იმაშია არჩევანში და ურჩიოს რა თქმა უნდა მისაღებია იგივე დასავლეთ ევროპის ქვეყნებში არის რომ ბავშვები ამთავრებენ 21-22 წლის ამთავრებენ ახალგაზრდები სკოლას და შემდეგ ირჩევენ უფრო ჩამოყალიბებულები არიან და როცა საქართველოში 16-17 წლის ბავშვ უწევს ახალ არჩევანს გაკეთება მისაღებია რა თქმა უნდა რომ უფრო გამოცდილი ადამიანი მას გარკვეულ რჩევას მიცემს რა თქმა უნდა ბავშვი მას გაითვალისწინებს არ გაითვალისწინებს მასზე იქნება დამოკიდებულები მაგრამ ასეთი ადამიანის არსებობა ჩემი აზრით მართულია და აქამდე უნდა განეხორციელებინა საქართველოს სახელმწიფო Nu a xali am băgat, dar primul rikshi, ro carcțișe văzut la parac, obțin programisă, ro țudi, n-am dulă dară periarac, am din metadami asma usmen, dar am din metadami ani să asta scaige, mi-ți cargiașen ca am coaie, ce niște să sacși vartro, nene, la calib de vite, pactura ce am o calib de bulia de amia nebiuarta, cargiște să suriți garceva și guizri, dar atcama una, o las ma usmen, tu isa să agiați de cneva, da, ești consultantis, institutis, dar nergoti, sunt zalian cargi cneva. Dar asta o picrov, da, Auzi, mă usment, da, tu om, da, eu sunt acum calificat, da, unde aici sunt, stau și sunt, tu ai să argam moara pe da. Iar timpul meu, cam de rog, ce han arci, nu ați hagniști, dar o, la universitate, ce ori stau, listă, am duilat, da, unde am ieșit, zara, sunt aici, sunt aici, stau. Oficialul informației, programașii chartului consultat de bișercevas, muză de băsăda, matzac mine, bis coordinere băs, asebe monitoring sa ministrus psihologiuri centricana horțielebs, romel mați cadris cadam za de bis pirveli etapi ucoi da asrula. Prop consultat de bi clasis tam rigeblep tanertat monoțile obas mirebem profesiului orientației se da carieris da gagumis ca cuetiri chatare bași. Uznul obes hoata sua activu pe bis organize băs. Scole bisetul șromit bazar se arsebul motovnebze informații smicio de băs. Scolebise da დამსაქმებლების ერთმანეთთან დაკავშირებას და თანამშრომლობას. Როდის შემოვლენ პროფ კონსულტანტების სკოლებში კონკრეტული დრო ჯერჯერობით უცნობია. Ეროვნული საფეხბურთო ჩემპიონატის პირველი წრის დასრულების შემდეგ ზესტაფონს 25 ქულა და ერთი გამოტოვებული მატჩი აქვს ცხინვალის სპარტაკთან, რაც შანსს უტოვებს იმერულ კლუბს საპრიზო სამეულში მოხვდეს. გადადებული შეხვედრა ცხინვალის სპარტაკსა და ზესტაფონს შორის საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის საშეჯიბრო განყოფილების გადაწყვეტილებით 22 თებერვალს გაიმართება. დავით აბაშიძის სახელობის სტადიონი ამ დრომდე ყინულის ქელი ფენით არის დაფარული. ეს გარემოება კი გაყინული მოედნის ბალახის დაუზიანებლად მინდა შეუძლებას ხდის. Სწორედ ამიტომ გამოტოვებული მატჩის გამართვის თარიღად 22 თებერვალი შეირჩა. დავით აბაშიძის სახელობის ზესტაფონის სტადიონზე ზამთარია, როგორც ხედავთ. ორიოდე კვირის წინ საკმაოდ დიდი თოვლი იყო ზემო იმერეთში, მთელ საქართველოში, ზემო იმერეთში განსაკუთრებით და ამის შედეგი ყველაფერის გახლდათ ის, რომ ჯერ კიდევ 14 დეკემბერს დაგეგმილი მატჩი ცხინვალის საფეხბურთო კლუბ სპარტაკის წინააღმდეგ ჯერ გადაიდო, მერე იყო საუბარი იმაზე, რომ მატჩი 22 ან 23 დეკემბერს გამართულიყო, თუმცა კიდან გამომდინარე ზესტაფონში კვლავ ცხინვებია, კიდან გამომდინარე, რომ გარკვეული ფენა ყინულის ზედმინდორზეა, ასე ვთქვათ, მიყინული და ეს გარემოება შეუძლებელს ხდის ბალახის დაუზიანებლად მინდვრის საფარის გაწმენდას. Ჩვენ ვაცნობთ ყოველივე ამის შესახებ ფეხბურთის ფედერაციას, საშეჯიბრო განყოფილებას, ასევე ასე ვთქვათ, თავის თანხმობა მატჩის 2014 წლისთვის გადატანის შესახებ ცხინვალის სპარტაკმაც დააფიქსირა კლუბმაც და შესაბამისად საშეჯიბრო განყოფილება მიიღო გადაწყვეტილება, რომ შეტანილიყო გარკვეული ცვლილებები
ეროვნული ჩემპიონატის კალენდარში, უნდა მოგახსენოთ, რომ 22 თებერვალს უნდა განახლებულიყო ჩემპიონატი, 26-ში კიდევ ეროვნული თასის გათამაშების მეოთხედფინალური მატჩები უნდა გამართულიყო. იქნა მიღებული გადაწყვეტილება აი ამ ორი თარიღის შეცვლის თაობაზე, 22 თებერვალს გამართება თასის ეროვნული თასის მატჩები, 26-ში კიდევ გამართება უკვე აი პირველი 2014 წელს პირველი და რიგით მე-19 ტური. ხოლო რაც შეეხება ჩვენი და ცხინვალური კლუბის დაპირისპირებას, როგორც მოგახსენებათ, არც ჩვენ, აღარც სპარტაკი ეროვნული თასის გათამაშებაში აღარ მონაწილეობ და შესაბამისად 22 თებერვალს ვითამაშებთ მაშინ, როდესაც სხვები სათასო დაპირისპირებებში გაარკვევენ ურთიერთობას, სწორედ აი ამ რიცხვში მოგვიწევს აი ამ გამოტოვებული მატჩის ჩატარება. რაც შეეხება ადგილობრივ ხელისუფლებასა და საფეხბურთო კლუბ ზესტაფონის პრეზიდენტ შორის თავის დროზე მიღწეულ შეთანხმებას 1 იანვრამდე კლუბის მატერიალური ტექნიკური ბაზის უზრუნველყოფის შესახებ, როგორც კლუბის პრესამსახურის უფროსი ამბობს, მიმდინარეობს აქტიური მოლაპარაკება ადგილობრივ ხელისუფლებასთან და მათი გადაწყვეტილების შესახებ უახლოეს დღეებში გახდება ცნობილი. რომ აი ამ შეთანხმების შესაბამისად ბატონმა ილია კოკაიამ, მიუხედავად იმისა, რომ დატოვა კლუბის პრეზიდენტის თანამდებობა, უზრუნველყო კლუბის შეუფერხებელი ფუნქციონირება აი 31 დეკემბრამდე, ყველანაირი სახელფასო თუ სხვადასხვა სახის, ასე ვთქვათ, გადასახადი გადახდილი იქნება ცხადია. რაც შეეხება უკვე მომავალ წელიწადში კლუბის ბედს, ჩვენ კლავაც ველოდებით სიტუაციის გარკვევას, მინდა გითხრათ, რომ რაიონის ხელმძღვანელთან, ბატონ ტარიელ თუთარაშვილთან ყოველდღიური, ასე ვთქვათ, კონსულტაციების რეჟიმში ვართ და მინდა გითხრათ, რომ ბატონ ტარიელს საკმაოდ ახლოს გულთან აქვს მიტანილია ეს შექმნილი ვითარება, საკმაოდ გულთან ახლოს მიიტანა სიტუაცია, შექმნილი სიტუაცია და მოკლედ ძალიან იმედი გვაქვს, რომ ყველაფერი უახლოეს დღეებში გადაწყდება დადებითა და შესაბამისად გაჟღერდება კიდეც.